μικρόφωνο έσαλε. Ζάλε αντίδη πάρτε με το μικρόφωνο. Ερωνούλη σάκμε, γνέιδαν. Τσέν αγνίσναου τα ράμαρτο, Δαβίτο μας, άραμε. Τσέν της πλατφόρμας σάρμοβατ, γελά της Ακαδημίαση, σέβη κρεσμε, τσιμπολούρα, τάξα, τα σύνδγα, Δαβίτ, αχμαχένε, πελίς, τσέκλη, μακράμ. Ყველა მოგეხსენება და რა უქნეს გადაასახლეს დიღმის მასივში ყველა ქართველი ხალხის და ქართველი ერის საწინააღმდეგო და მიუჩინეს ჯერჯერობით იქ ბინა ამიტომ ჩვენ შევეკრებთ აქ რომ რეაბილიტაცია მოვახდინოთ გადაასახლებული დავით აღმაშენებლის და დავაბრუნოთ ის თავის ადგილას ფიქრობ რომ დღევანდელი დღე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული, იმიტომ რომ ეკურთხება ხატი დავით აღმაშენებლის, ჭედური ხატი 2 მეტრ ნახევარი მეტრ ნახევარზე გაწყობილი ძვირფასი ქვებით, ნახევარი ძვირფასი ქვებით და შინაარსობრივად ძალიან საინტერესო და გადაწყვეტილი მხატვარ შალვა გერაძის მიერ, რომ ნახეთ ყველანი აღფრთოვანებული დავჩით და ვფიქრობ რომ დღევანდელი დღე იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე ქართული კულტურის ისტორიაში. ხლა მე მინდა ბატონ გიგაბათიაშვილს გადავცე სიტყვა ქართული დოქტრინის ავტორს. ეს იყო ნუ ცოტა ის ხატი რო ნახოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ნახოთ მე ამას უბრალოდ იქ გადახელს მოვაწერთ ყველანი ჩვენი თაკ მოსვლით არის რომ ის ცნობები რომ დავითი საერთოდ მივიწყებას მიცემოდა ქართველებს ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ რომ მოვიგონოთ და მივცეთ ასე ვთქვათ მაგალითი დანარჩენ საქართველოს რომ დავითი იყო ის ვინც მოგვიყვანა ჩვენ დღემდე ამიტომ დიდი დღესასწაულია დღევანდელი დღე და ძალიან კარგია რომ მივდივართ იქ რაც დაარსა დავითმა აკადემია გელათის და შეიძლება თვითონ ის სიტყვა ყველა თქვა აკადემიაში. დიდი მადლობა სუფანას. ეგ იგი ბატონ დავით შემოქმედებს რუსთაველის სახელმწიფოს თავმჯდომარეს. მადლობთ ბატონო. ჩვენი მოძრაობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილს და აქტიურ დავით აღმაშენებელის საქართველოს ხერხემალია. ქართული სახელმწიფოს სიმბოლოა. დავითი იყო ის გენიალური მეფე, რომელმაც თბილისი დაუბრუნა საქართველოს. სად თუ არა საქართველოს გულში და აქ საქართველოს ცენტრში და თბილისის ცენტრში უნდა ბრძანდებოდეს დიდი საქართველოს ხედამთავარი, რომელიც მსოფლიო ხედამთავრებს შორის პირველ სამეურჩია შეტანილი და რომელმაც საქართველო იხსნა ფიზიკურად, იხსნა სულიერად და გვიჩვენა გზა მომავლისაკენ, წინ აღმაშენებლისაკენ. სასიამოვნოა, ბაგრატოვანთა გვარის ძალიან დიდი წარმომადგენლობა აქ არის. ბატონიშვილი ნუგზარი მიზეზთა გამო შეიძლება ვერ იქნეს, ან შეიძლება იქ ჩამოვიდეს პირდაპირ. უნიკალურ ადგილზე იდგა ბატონმა გიგამ ეს ბრძანა და ქვეყანას ყავდა მერა ბერძენიშვილი, ბატონებო, მერა ბერძენიშვილი. ეს ვებერთელა პიროვნება, მსოფლიოში აღიარებული პიროვნება. ხელისგულზე რო უნდა გვეტარებია გულისტკივილით წავიდა ამ ქვეყნიდან. ნახეთ როგორ ადგილზე ეს სამება როგორ ჩანს აიაქედან, რა უნიკალური ადგილი იყო. ძალიან ბევრ ცნობილ არქიტექტორს ისიც კი მოუვიდა აზრად, რომ ეს დავით აღმაშენებლის მოედნად ვაქციოთ და პერსპექტივაში ეს სასტუმროც არ იყო საკო და ეს იყოს დიდი მოედანიო და ამ დროს დავით აღმაშენებლის ეგლი გაიტანეს აქედან. ვარ ბედნიერი რომ ბევრთან ერთად მე ღამეებს ვათევდი მაშინ ვარ გადატანილიყო აქედან დავით აღმაშენებლის ეგლი და ძალიან სასიამოვნოა რომ ერთიანი ქართული განწყობაა დავით აღმაშენებლის ეგლი დაბრუნდეს იქ საიდანაც აბსოლუტურად არასწორად პატრიარქის დოცვა კურთხევა იყო აქ დადგმული იყო სახელმწიფოს მეთაურის ბრძანებულება იყო არ არსებობს დოკუმენტი რომლის მიხედვითაც ნება დართულია მისი გადატანა ადგილიდან წარმოიდგინეთ რომ რა მკრეხელობა არის ჩადენილი და ჩვენ კიდე ამ ადამიანებს როგორც იტყვიან პოლიტიკურ ასპარეზს უთმობთ რომლებაც ასეთი საშინელება ჩაიდინეს ქვეყანაში მე
მინდა თქვა რომ აი შემადგენლობა რომ მარტო ეს ხალხი რომ ითხოვდეს ვინც აქ დგას აი ბატონი ანზორერ კომაიშვილია აქ დღეს და მანიცის ერა ბერძენიშვილთან როგორი შეკრებები ქონია ჩვენ რომ ბატონი მერაბი როგორ განიცდიდა ყველაფერ ამას და რა გულისკივილი წავიდა ეს ვებერთელა პიროვნება ესე იგი გაგმინდა რა გულისკივილით გაუშვით დავით აღმაშენებელი ზეგლი დაბრუნდება აქ დარწმუნებული ვარ ეს იქნება ქართველი ხალხის და საქართველოს ნამდვილი მეგობრების გადაწყვეტილება რამდენიმე ვიყავის რა 24-მდე და აი ყველა ბევრი ყოფილიყავს და თანდათან მოგმასებოთ აი ყველები მეტოდა ერთი კაცი რომ ითხოვდეს გიგაბატიაშვილი აზორ ერქომაიშვილი ბაგრატოვა და გვარი ესა მამა პაპადან მოგგავს კაცობა და სიტუარული ქრისტეს მიერი მამულისა და რწმენის ერთობა გამოგვატარა ქალფეხილებში ალაზნის ველზე თეთრი გედივი გასალავერდი ხელოვერები ლიტვაზის ღერომ სხვილად დაცმული მოცემანი გაძველი სიონი შენი არაბი მოუსვენარი Sebantes la barapes Pase jute bauri guare uri Chuma dupe batue alta mamares Tasnari fala mujat kse uri მარიშ ვარი აფხაზეთი დაბადებული ვარ ოჩამჩერეში მუშაობდი გაგრაში და მე ოჩამჩერეში მუშაობდი სერგო ბაგავშთან მეორე მდივნად 5 წლის განმავლობაში ეს იყო 84-89 წლები ძალიან რთულ ვითარებებში გიხდებოდა მუშაობა და მე დღეს ბედნიერი ვარ ჩემი დიდად პატივცემული ძველი მეგობრის თემურ შაშიაშვილის თავოსნობით რომ ღებულობ ასეთ ბწყინვალე ღონისძიებაში მონაწილეობას და მინდოდა მეთქვა ყოფილიყო საწინდარი დღევანდელი ასეთი არაჩვეულებრივი ესე იგი ღონისძიება სოხუმში მოქვის მონასტერში ესე იგი შეხვედრისა ყველაფერი დღეს არსებობს ასეთი ვისაც წაუკითხია ახალი ესე იგი საპრეზიდენტის კანდიდატურის ესე იგი ასლან ბჟანიას გამოსვლა ყველაფერი იქნება ისე როგორც ჩვენ გვინდა ყველას მაგრამ უნდა მივხედოთ ამ ესე იგი ამ არაუბრალო სიტუაციაში უნდა ჩაცდომა და უნდა ნობის ნობა დაუბრუნოთ ერთმანეს ამას ამბობს ასლან ბჟანია დიდი კაცია ვიცნობ პირადად და ამიტომ ყოფილიყო საწინდარი ჩვენი მომავალი შეხვედრა მოქვის მონასტერში ოჩამჩირეში დიდი მადლობა საქართველოს პირველი სვეტის როგორც მას უწოდებენ საქართველოს სახელმწიფოს ერთ-ერთი უმთავრესი ხერხემლის პიროვნების რომელმაც საქართველოს ისტორიაში განუზომლა დიდი ღვაწლი მიუძღვის მის დაბადების დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა დავფიქრდეთ ჩვენს ფესვებზე თუ საიდან მოვიდივართ გავიაზროთ ის ისტორიული წიაღსვლები რომელიც ჩვენმა ერმა ამ ძელ და დიდ ისტორიის კატაკლიზმებში გაიარა დავით აღმაშენებელი არის სიმბოლო ქართული სახელმწიფოს ეროვნული სახელმწიფოს დღეს ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოს სახელმწიფოს წინაშე არის ის რომ ჩვენთან დაკნინებულია ეროვნული და სახელმწიფოებრივი ცნობიერება და ჩვენ ისტორიის ავალეში ვართ იმ მდგომარეობაში რომ შესაძლებელია თუ ასე გაგრძელდა და ღმერთმა დაიცვას ჩვენ ისტორიის ასპარეზიდან გავხრეთ ამიტომ
ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ საკუთარ ფესვებს და ყოველი ასეთი დღე ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ქვეყანამ, სახელმწიფომ, საზოგადოებამ განსაზღვროს თავისი მიმართულების მომავალი სამოქმედო ორიენტირების სტრატეგიული ხაზი, რაზეც უნდა მერე აეგოს ქართული ფსოვგანცდა და ჩვენი სამომავლო ორიენტირება. მე ვარ ნოკრი მახარაშვილი, წინამძღვრის ილია წინამძღვრის სახელობის საზოგადოებრივი კოლეჯის მეფუტკრობის პროფესიის მასწავლებელი ამჟამად. მეფუტკრეობიდან ბევრი გვაქვს რამე სასწავლი ფუტკრისგან და ასაღები. ოჯახის სიყვარული ყველასთვის სავალდებულია და კარ საქართველოში რაც ეხლა გულს მტკივა და არ მიმდინარეობს, ეს არის ენის სისუფთავის საკმაოდ. ენის სისუფთავე, ქართული ენის სისუფთავე. ძალიან ბევრი უცხო სიტყვები შემოვიდა საქართველოში, შემოიჭრა და ეს ძალიან გულს მტკივა. მე მოხარული ვიქნები და ალბათ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ეს საქმე შეუწყობს ხელს საქართველოში ენის სიწმინდის და სისუფთავის საქმეს. რაც შეეხება ფუტკართან მგზავსებას, ოჯახი არის როგორც სახელმწიფოს ერთ-ერთი აუცილებელი, თუ ოჯახის სიწმინდეა, თუ ოჯახის სიმტკიცეა, ასევე არის სახელმწიფოში სიმტკიცე და კეთილდღეობა. ამიტომ მე დღევანდელ დღეს ვულოცავ დავითობას, ვულოცავ სრულიად საქართველოს ამ კარგ დღეს და მადლობელი ვარ, რომ დღეს მოწვეული ვარ ამ შენიერ დღეს. მადლობა. ბანანა იმედაძე, მუსიკოსი, კომპოზიტორი. მოგესალმებით და მივესალმები სრულიად საქართველოს. ვულოცავ დღევანდელ დღეს, დავითობის ბრწყინვალე დღესასწაულს. და მე ორმაგად ბედნიერი ვარ იმით, რომ მივემგზავრებით და გეზი გვაქვს აღებული დიდებული ისტორიული ქალაქისკენ. ქალაქისკენ, რომელსაც ჰქვია ქუთაისი და ჩვენ მივდივართ გელათში, სადაც უნდა წავაბრძანოთ და მივაბრძანებთ ახლა დიდებულ უნიკალურ ხატს, რომელიც დაწერა უნიჭიერესმა შემოქმედმა ბატონმა შალვა გერაძემ. მე ბედნიერი ვარ პირველ რიგში იმით, რომ ვიმყოფები ამ შესანიშნავი ადამიანების გარემოცვაში. გარემოცვაში, რომელსაც ჰქვია მეცნიერთა ძალიან დიდი ჯგუფი. თითოეული მათგანი ცნობილი და ძალიან დაფასებული პიროვნებაა დღეს და მე ამ ადამიანების გვერდით ვდგევარ. ასევე ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს გელათში, გელათის აკადემიაში გაჟღერდება ჩემი მუსიკა, რომელიც დავწერე შესანიშნავი ქართველი თანამედროვე პოეტის ბატონ გურამ გორდეზიანის ლექსზე. კიდევ ერთხელ ვულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს და დღევანდელი დღე ყოფილიყო საწინდარი ქართველი ერის გაერთიანების და საქართველოს ნათელი და ლამაზი მომავლის. გმადლობთ. მოგესალმებით. მე გახლავართ ნინო ჩარკევიშვილი, რომელიც მოწვეული ვარ ყოველთა ქართველთა კონგრესის მიერ. ჩვენ ახლა მივემგზავრებით გელათის აკადემიაში, სადაც დავასვენებთ დავითის ხატს. შემდგომ ჩატარდება მეცნიერების მიერ კონგრესი. წარმოდგენილი იქნება იქ გარკვეული თეზისები, შეხედულებები საქართველოს მეცნიერების მიერ საქართველოს მოწყობასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა, რისი მომხრე აუცილებლად გახლავართ და ძალიან დიდი სიამოვნებით ვისურვებდი, რომ როგორც პოლიტიკოსები, მთავრობა, ასევე ჩვენი ბიზნესები ქვეყანაში არსებული ჩართულნი იყვნენ ამ სამეცნიერო ნაშრომებთან, მეცნიერებთან ერთად ამ საქმიანობაში, რადგან ეს არის საყოველთაო ქართულთა საქმე და არა მარტო აქ მცხოვრებთა, არამედ უცხოეთში მაცხოვრებელი ყოველი ქართველი უნდა იყოს ჩართული, რადგან ამ მეცნიერებს ძალიან დიდი ნაშრომები აქვთ დადებული, რომელებმაც აუცილებლად ქვეყანაში ქვეყნის განვითარებას უნდა ემსახურებოდნენ და ყველა ადამიანმა ეს უნდა შეიგნოს, რომ საქართველოს ხანაირად ვერ განვითარდება, თუ არ იქნა ქვეყანაში კონკრეტულად ჩამოყალიბებული თეზისები მისი განვითარების მხრივ.
გუბაზ მეგრელიძე, ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი, საქართველოს დამსახურებული ჟურნალისტი. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ქართველი ერის ცხოვრებაში. არის დავითობა, დღევანდელ დღეს გელათის მონასტერში, აგრეთვე ყოველთა ქართველთა კონგრესი, სადაც მიღებული იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. ერთ-ერთი საკითხი, რაზეც მე მინდა ვისაუბრე, ეს არის ქართული ტელევიზიის შესახებ საერთოდ, იმიტომ რომ დღევანდელ ვითარებაში საკმაოდ სავალალო ვითარება ქართულ ტელევიზიაში საერთოდ, ვინაიდან ქვეყანას არ აქვს ეროვნული იდეოლოგია, არ აქვს ეროვნული ორიენტირება და ტელევიზია უნდა გახდეს სწორედ აი ამის მქადაგებელი, ამის წარმართველი, რომ იყოს ეროვნული სიტყვა, ქართული სიტყვა უნდა ისმოდეს გამართულად, ლიტერატურული ქართული უნდა ისმოდეს ეკრანიდან და არა ის სიმახინჯე, რასაც დღეს აქვს ადგილი ქართულ ტელევიზიაში. აგრეთვე ქართული ტელევიზია უნდა იყოს სახალხო ტელევიზია ჭეშმარიტად, იგი უნდა გამოხატავდეს ქართველ საქართველოს მოქალაქეთა განწყობას და აზრს და არა ცალკეული პარტიული მუშამოღვაწეების აზრს. და ეს არ უნდა იყოს პარტიული ტელევიზია, ეს უნდა იყოს ნამდვილად ეროვნული ტელევიზია. თვითონ პროგრამების მხრივაც დღევანდელ ტელევიზიებში არც ერთ ტელევიზიას არ აქვს აი წარმართველად გამოყოფილი კულტურა, ლიტერატურა, ხელოვნება. ეს ამოღებულია საერთოდ საპროგრამო ბადედან და ერთ-ერთი ორიენტირი ქართული ტელევიზიის უნდა იყოს სწორედ ეს მომენტი, რომ წარმოაჩინოს ის უდიდესი სიმდიდრე, ის საგანძური, რაც საქართველოს გააჩნია აი ამ მხრივ. აგრეთვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ მომავალზე, მომავლის ტელევიზიაზე, რომელიც იქნება აი ამ კუთხეს წარმოდგენილი ქართველი ერის სტატუსი, რომელიც იქნება გასული საერთაშორისო მასშტაბით, შეიძლება მისი ნახვა ყველა ქვეყნის წარმომადგენელს და რაღაცნაირად შეკრას და გაერთიანოს ის ქართველი ერი, რომელიც დღეს მიმოფანტულია მთელ მსოფლიოში. მოგესალმებით ყველას. დიდი ავტოვანებით მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ მიემგზავრებით გელათში, სადაც უნდა მივიღოთ მონაწილეობა დავითობის დღეს, დღესასწაულზე ჩვენი ყოფნით. ეს ღონისძიება ტარდება მეცნიერთა, საქართველოს მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა ეგიდით, რომლის გამოცოცხლება და გეგმა ზომიერი განვითარება მოახდინა ძალიან მომზადებულმა და ქართული სულით დაჯილდოებულმა ადამიანმა, ბატონ თემურ შაშიაშვილმა. ერთ-ერთი უმთავრესი არის ამ ღონისძიების ის, რომ ეს იძლევა საწმის გზას, გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ ეწოდებული, და ეს გზა არის ქართული ეროვნულობის აღდგენისკენ მიმავალი გზა. აქ ძალზე მნიშვნელოვანია, რომ გაჟღერდა ის, რომ უნდა შეიქმნეს ქართული ეროვნულობის და სახელმწიფოს განვითარების დოკუმენტი, რომლის საწყისი ეტაპი დღეიდან იწყება, შემუშავდება თავისუფალი განვითარების პრინციპები საქართველოს ეროვნულობის, საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს მომავალი ქვეყნის, და მასში მისი იმ როგორც მატერიალური, ისე სულიერი განვითარებისთვის ჩამოყალიბებული გზა. უნდა შეიქმნას ისეთი დოკუმენტი, რომლის მიღმა მოქმედების უფლება აღარ ექნება არც სახელმწიფო სტრუქტურებს, არც ჩვეულებრივ მოქალაქეს საქართველოსი, რაც მისცემს ბიძგს ისევ და ისევ ეროვნულობის, საქართველოს განვითარების და თავდადებული შრომისკენ, რის გარეშეც ვერ შედგება ჩვენი სახელმწიფო სამწუხაროდ ჯერ კიდე შეუმდგარი სახელმწიფო,
რომელსაც მეტად ყავს მოკარნახე მეგობრები, ვიდრე ის სულის ჩამდგმელები, რომ ქართული სული აღორძინდეს და დამკვიდრდეს საქართველოში სამუდამოდ და ძლიერად. მე როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე მხარს უჭერ იმას, რომ მოხდეს კონსოლიდაცია ბაგრატიონთა სამეფო გვარის წარმომადგენლებს შორის და დადგება ის დრო, როცა სახელმწიფოებრიობა, ნამდვილი სახელმწიფოებრიობა აღდგება საქართველოში და მიხვდება ყველა იმის აუცილებლობას, რომ სამეფო გვარი უნდა არსებობდეს და წინა პლანზე იყოს საქართველოში. ჩვენ გვაქვს მაგალითები იმის, რომ მრავალი ქვეყნის სამეფო გვარები, როგორც შიდა სახელმწიფოებრივ საქმიანობაში, ისე გარე საქმიანობაში, დიდ მხარდაჭერას პოულობენ ხალხისგან, ემსახურება თავის ხალხს, როგორც შიგნით, ისე გარეთ. ასევე ჩვენმა ბაგრატიონებმაც უნდა დიდ გავლენას მოახდენენ საერთაშორისო ურთიერთობის დამყარების საკითხებში სხვა ქვეყნებთან. მადლობთ და წარმატებას უსურვებ საქართველოს და ბაგრატიონებსაც. მშვენიერ გიორგი ბაგრატიონი ჯაფარიძე, ინჟინერი. ლატვიაში ბარის მანქანათა მექანიკის ინსტიტუტში მუშაობ. ინსტიტუტის დამთავრებიდან 78 წლიდან მონაწილეობ ავტომობილების გამოცდებში. ეს იყო ჩვენ გაიცის ავტოკარხნისთვის მერე პოლიგონზე. გან საქმეთა სამინისტროში პატარებდი ჰომოლოგაციას ავტომობილებზე. საგზაო მოტორის ზომთხების ცენტრში. ჩვენ ძალიან სიმპტომატურად მოვივიდა დღეს ჩასვლა ქუთაისში, მიმდინარე ქუთაისში. ეს ცხინვალი დღე ჩვენ ჯერ თადი საქართველო რა თქმა უნდა ჩვენც ასევე დიდ პატრის ავცენტ ამ ჩვენ დიდ წინაპარს ყველას გაერთიანა საქართველო და მომზაურებული ნამდვილი სახელმწიფო წარმოგვიდგინა. საუბედუროდ ეს ყველაფერი ამდანი გუნდო უნდა დარი დღეს განსაკუთრებული სახელმწიფო. არის ასეთი იდეა, რომ აი იქ გელაჩ ჩვენ ალბათ ჩავატარეთ კონგრესს და აი იქ უნდა იყოს დასახელებული, დაწყებული სწორად მუშაობა იმაზე, თუ რა კონცეფცია, რა აზრი საქართველოს თაობაზე ჩამოყალიბდება. ჩამოვაყალიბებთ. ეს ვახარებს და ვცდილობთ, რომ მოემზადოთ ბაგი კონგრესისთვის. მოგესალმებით, მე გახლავართ ბაგრატიონთა სახლის ისტორიული განყოფილების ხელმძღვანელი. ვარ არაერთი მონოგრაფიის და სტატიის ავტორი, რომელიც ეხება ბაგრატიონთა თემატიკას. დღეს არის დიდი საქართველოს წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის ხსენების დღე და ჩვენ ყველანი მივემართებით გელაჩში, რათა მას ვაგოთ პატივი. დავით აღმაშენებელი იყო ისეთი გმირი მეფე, რომელმაც მიიღო დასუსტებული სახელმწიფო და თავის მოღვაწეობის შემდგომ დატოვა ისეთი უძლიერესი სახელმწიფო მთელ ამიერკავკასიაში და ახლო აღმოსავლეთში. დავით აღმაშენებელი იყო ის მეფე, რომელმაც რეალურად გაერთიანა საქართველო ერთ ძლიერ სახელმწიფოს. თუმცა საფუძველი ამ გაერთიანებას ჩაუყარა ჯერ დავით კურაპალატმა, ეს ტაოგლარდეთიდან დაწყებული, და შემდგომ ერთიანი საქართველოს პირველმა მეფემ ბაგრატ მესამემ.
აი ყველა ამ ბაგრატიონის მეფის ნამოღვაწარი დაგვირგვინდა დავით აღმაშენებლის მოღვაწეობაში, რომელმაც თავის მმართველობის პერიოდში შეძლო შეექმნა ძლიერი სახელმწიფო მთელ ამიერკავკასიაში, რომელსაც ესე ვთქვათ, რომელიც აღმოსავლეთშიც იყო ცნობილი და ასევე დასავლეთის ქვეყნებშიც. მთელი მისი მოღვაწეობა ეს იყო ქვეყნის გაძლიერება. მან ჩაატარა სხვადასხვა რეფორმები, რომელმაც გააძლიერეს სახელმწიფო, ანუ საქართველო როგორც სახელმწიფო სტრუქტურა. ეს იყო ადმინისტრაციული რეფორმა, საეკლესიო რეფორმები, სამხედრო რეფორმები. დავით აღმაშენებელმა გაიმარჯვა ბევრ ისეთ მნიშვნელოვან ბრძოლებში, რომლებმაც გადაარჩინეს საქართველო, ასე ვთქვათ, დაღუპვისაგან. Ну, ის მტრები, რომლებიც მაშინ ყავდა საქართველოს, ეს იყვნენ თურქის სელჩუკები, რომლებიც აღმოსავლეთიდან და სამხრეთ აღმოსავლეთიდან ცდილობდნენ შემოსულიყვნენ საქართველოს ტერიტორიაზე და დაეპყრონ საქართველო როგორც ქვეყანა. აი, მთელი დავით აღმაშენებლის ცხოვრების პერიოდი ეს არის ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, საქართველოს ძლიერებისათვის და აი ჩვენ დღეს ჩვენი ამ ასე ვთქვათ მოგზაურობის აღმოსავლეთ საქართველოსთან დასავლეთ საქართველოსში, ანუ კერძოდ გელათში, უნდა მივაგოთ პატივი ამ დიდ წმინდა მეფეს დავით აღმაშენებელს. ით უმეტეს რომ გელათი არის თვით დავით აღმაშენებლის მიერ დაარსებული მე-12 საუკუნის დასაწყისში. ადლობთ ყურადღებისთვის. დავით ნოჩოზე შონია, ქართველი მართლმადიდებელი, ოჩამჩირის რაიონის სოფელი ნა. მოგემარჯებით ქართველებო. 2020 წლის 8 თებერვალს სრულიად საქართველოს მართლმადიდებლობა პატივს მიაგებს ქართველთა მეფეთ მეფეს გიორგი ჭყონდიდელის აღზრდილს დავით მეოთხე აღმაშენებელს. ეს წოდება დიდმა დავითმა თავისი ისტორიული რთული ცხოვრებით მოიპოვა და ეს მეფე ჯვარცმული მეფეა საქართველოსათვის, იმიტომ რომ მან გააკეთა ის, რაც გააკეთა სრულიად საქართველოს გამაერთიანებელმა მეფემ ბაგრატიმ. დავით აღმაშენებელი მეოთხე დაკავშირებული იყო აფხაზეთთან, ამისი დასტურიც არის, რომ მას გამოყოფა ასეთი რამ საერთოდ არ ქონდა გულში და იგი თავისი ტიტულარით მოიხსენიებოდა სრულიად საქართველოში როგორც აფხაზთა მეფე. ეს უნდა იცოდეს ყველამ, ეს უნდა იცოდეს სრულიად საქართველომ, მართლმადიდებლობამ. დღეს ჩვენ მივემგზავრებით იმ წმინდა ადგილისაკენ, რომელიც წმინდა ადგილას დაკრძალულია სრულიად საქართველოს მეფეთ მეფე გაენათში. და ქართველ ერს დღეს, მართლმადიდებელ ერს მე მოუწოდებ გაერთიანებისაკენ, მართლმადიდებლობისა და სრულიად საქართველოს გადარჩენისაკენ. ფარავდეთ სრულიად საქართველოს, მარად უფალი. მადლობთ ყურადღებისათვის. გონელი არახამია. კონგრესი, რომელიც დღეს გამართება, ეძღვნება ქართველი ერისათვის, საქართველოსათვის უაღრესად მნიშვნელოვან საჭირო როტო საკითხებს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშე თანამედროვე ვითარებამ
დააყენა ჩვენი ხალხი და ქვეყანა. ამ კონგრესის გადაწყვეტილებებს შეუძლია მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს ქართველი ხალხის თვითმყოფადობის, მისი კულტურის თავისთავადობის, ქართული ენის, საქართველოს ისტორიისა და კულტურული მემკვიდრეობის ფართო პოპულარიზაციას საქართველოს შიგნით და საქართველოს გარეთ და ყველა იმ ეროვნული ჩვენთვის სპეციფიკური და რითაც ჩვენი ეროვნული სახე გამოიკვეთება შენარჩუნებას და მომავალი თაობების აღზრდას ამ სულის კვეთებით. იმაჩნია რომ ეს ერთ-ერთი უაღრესად საყურადღებო პრობლემაა ჩვენი საზოგადოებისთვის. მე ვარ გვანჯი მანია, გვანჯის სახელია, მანია გვარია, ენგურის პირას ვარ დაბადებული, პროფესიით ჟურნალისტი, ბევრი მივლია, მიმოგზაურია. ჩემი იდეალი და ყველას იდეალი ალბათ საქართველოს ისტორიას თვალყურს თუ გადავავლებთ, არის დავით აღმაშენებელი. ორ ზღვაშუა ხო არის საქართველო და ზედ ხო არის კავკასიონი, ყველაზე მაღალი მწვერვალია იალბუზი. აი ასეთია საქართველოს ისტორიაში დავით აღმაშენებელი. ორ ზღვაშუა ძველი ძველად საომარი იყო ლელო, ის გადარჩა, დასახელად ეწოდება საქართველო. აი საქართველოს გადარჩენა, განმტკიცება გაძლიერებაში, მას ტოლი არავინ არ ყავს. ახლა ჩვენი ვალია, რაც მან გააკეთა, რაც გადარჩინა, განათლება გინდა, კულტურა გინდა, საზღვრების შემომტკიცება გინდა, არქიტექტურა გინდა, ყველა ეს შევინარჩუნოთ და განვამტკიცოთ. საქართველოში როცა არის 275 პარტია, ეს რა თქმა უნდა არ გაკეთდება. ამიტომ გვჭირდება კონსოლიდაცია, გაერთიანება და ტრების არ უნდა გავახაროთ და ასეთი დიდი ტრადიციის ქვეყანა უნდა ვაჩვენოთ მაგალითი კაცობრიობას. სოფლიოს, სადაც 200-ზე მეტი ქვეყანაა და შემოყურებენ ზოგი კარგი თვალით და ზოგი ცუდით. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ თვითონ დავით აღმაშენებელი ცარიელ ნიადაგზე არ აღმოცენებულა. ცნობილია, მაგრამ მამამ დაუთმო ტახტი 16 წლის ახალგაზრდას. მამამ, როცა მტერსთან უნდა ეომა, გაახსენდა, რომ ნადირობის სეზონია. მიატოვა აუკა შემორტმული ციხეები და გაიქცა სანადიროდ. გამიგე ასეთი ცოტა დარდიმანდი მამა ყავდა. მაგრამ თვითონ 16 წლიდან მოყოლებული 52 წლამდე იცხოვრა და როგორც იტყვიან, ხმალი ქარქაში არ ჩაუგია. არ უნდა დაგავიწყდეს, ვის დიდი მასშტაბლებიდან მოდის. როგორც ალექსანდრე მაკედონელზე იტყვიან, არისტოტელეს გაზრდილიაო, აი ასე არის დავით აღმაშენებელი, გიორგი ჭყონდიდელის გაზრდილი. და აი ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. მე ახლა როგორც ჟურნალისტა მოგზაურს, ფიქრობდი ჩემ ცხოვრებაში, რა შემეძლო გამეკეთებინა დავითისთვის. გახორციელებული მაქვს 1976 წელს ცხენოსნური ლაშქრობა დიდგორზე, სადაც მან დიდი ომი გადაიხადა. ეს თემა აკრძალული იყო. ერთი კონსტანტინე გამსახურდია და ლევან გოთუა თუც ფიქრობდნენ და შეეძლოთ დაეწერათ, რომ დავითმა გაიმარჯვათ, რომ რუსები რაც გვებრუნდებოდა, იცით, რუსის გარეშე როგორ გაიმარჯვეთო და ჩვენ გავაკეთეთ ექსპედიცია 76 წელს. განხორციელებული მაქვს ხელჯომარდობა. ეს არის წაღვერში. ეს ყველაფერი დავის რატო უკავშირდება, იცით? აი ამ ადგილას ჩვენ ახლა სადაც გადავიარეთ, 1121 წელს 6 მეტრის სიმაღლის თოვლი იყო და თურქებს ჰქონდა დაპყრობილი ტყვრის ხეობა. გადათხარა აფხაზეთიდან წამოსულმა დავითმა 6 მეტრიანი თოვლი და ატყდა თავს და ერთიანად განადგურა მტერი. აი ესეთი სასწაული პიროვნება იყო. წყალდიდობა იყო, არ ეპუებოდა და მტერს, აი წყალდიდ დიდი წყლიდან ხარიდან შეუტევდა და განადგურებდა. ახლა ერთ დიდ მწერალს აქვს ნათქვამი: საქართველოს სამ რამეში ისახელა თავიო: ხუროთმოძღვრებაში, ლიტერატურაში და სამხედრო საქმეში. აი სამივე საქმეში ჩვენი ორიენტირი ერისა და ქვეყნის არის დავით აღმაშენებელი. ღმერთმა დიდხანს ბევრ დავითობას დაგვასწროს და ჩვენი ერის ის ადამიანები, ვისაც ქვეყნის მართვა გამგეობის სადავები აქვს, გამოფხიზლებული
და ერთხელ დღეში ერთხელ მაინც თუნდაც ერთის რეკონი საკითხონ დავითის ხორებიდან. თორემ რასაც ისინი კითხულობენ დარწმუნებული ვარ ძალიან შორს არის დავითისგან, რუსთაველისგან, გორგასლისგან, ცოტნე დადიანისგან და სნეობისგანაც სიმართლე რომ გითხრათ. მნიშვნელოვანი დღე არის დღეს და კარგ საქმეზე მივდივართ. დავითის დღე არის, მაგრამ ამავე დროს არის დღე, როდესაც ჩვენ ვალდებული ვართ მიხსენებთ რა წარსულს დღევანდელობის რეალური შეგრძნება ვისწავლოთ და კარგად გაუსწოროთ სიმართლეს თვალი. ძალიან მძიმე დღეში ვართ. ვიძახეთ გაუმარჯოს საქართველოს, დამოუკიდებელ საქართველოსო და ასე ამ ძახილით საქართველო ვერ გაიმარჯვებს. აზიელებს აქვთ ერთი გამოთქმა, რამდენიც არ უნდა ილაპარაკო, ხალვა ხალვა პირში სიტყვას მაინც ვერ იგრძნობო. მთავარი არის ის ხალვა უნდა მოიპოვო. ჩვენ უნდა მოვიპოვოთ გამარჯვება, უნდა ვიბრძოლოთ და დავითი ამისათვის არის შესანიშნავი მაგალითი. დავითმა დაახლოებით ასეთივე საქართველო მიიღო მემკვიდრებად, როგორც დღეს არის, რა თქმა უნდა შესაბამისად თავისი დროისა, და დაიწყო სულიერების აღდგენით. ჩვენ სულიერად დღეს დაცემული ვართ. ჩვენ ღირებულებებს არასწორად ვაფასებთ. ჩვენ პატრიოტიზმიც რაღაცნაირად სხვანაირად გვესმის. და აი ასეთ სიტუაციაში აი იმ ელემენტებმა, რომლებიც მხოლოდ ამ მხოლოდ თავიანთი ინტერესებიდან იმართებიან, შეძლეს და ჩაიგდეს ყველანაირი რესურსი ქვეყანაში თავიანთ ხელში. დიდი მასა დარჩა რესურსის გარეშე, დარჩა კაპიტალის გარეშე, დარჩა სარჩო საბადებელის გარეშე და გარბის ქვეყნიდან. აი ამ სიტუაციამ კიდე ახალი უბედურება მოგვიტანა, უბრალოდ მოგვაყენა კარს. ეს არის დემოგრაფიული პრობლემა. დემოგრაფიული პრობლემა. ჩვენ ბევრი ამოცანა გვაქვს გადასაწყვეტი, მაგრამ აქედან ყველაზე მთავარი არის რაღაცნაირად შევძლოთ და შევგნათ ისეთი სისტემა, როდესაც შეგვეძლება საკუთარი მთავრობის კონტროლი. იმიტომ რომ ყველა უბედურება, რომელიც ჩვენში ხდება, ხდება მთავრობის ხელდასმით და მისი ან წაყრუებით, ან პირდაპირ ხელშეწყობით. ასეთია სიტუაცია და ჩვენ თუ არ მოვთოკეთ და რაღაც საზღვრები, წითელი ხაზები არ დაუყენეთ აი ამ ჩვენს ხელისუფლებას, ისინი გააგრძელებენ ასე, იმიტომ რომ ძირითადად მართველობაში მოვიდა ის ძალები, რომლებიც იმართებიან საკუთარი ინტერესებიდან. ჩვენი ამოცანაა, ისე როგორც დავითის დროს იყო, ქვეყნის მართველობაში მოვიყვანოთ ისეთი ძალები, რომელთა ინტერესები იქნება სახელმწიფოს ინტერესები. აი ამას ემსახურება ის ერთი მთავარი ამოცანა, რომელიც დღეს უნდა გავაჟღეროთ, იქ ქართული დოქტრინის გამოცხადება, და ასევე ამას ემსახურება ის სხვა ამოცანები, რომლებიც უნდა გადაიჭრას უახლოეს დროში, რომ ჩვენ შემოვატრიალოთ ჩვენი ქვეყნის ბედი. მოკლედ, მე გახლავართ ირიკაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს იკეთ სიმართლისა და ერთიანობის კავშირის თავმჯდომარე, პროფესიით იურისტი. უერთდები დღეს, უერთდები ამ კონგრესს, ანუ გელათის აკადემიაში მიმდინარე ქართული ერთობის დარბაზის მიერ ორგანიზებულ მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა კონგრესს, რომელიც არის მისასალმებელი და ჩვენი მართლაც საქართველოს მეფეთა მეფის დავით მეოთხე აღმაშენებლის ბაგრატიონის პატივსაცემად, რომელიც იმართება და რომელიც არის ცივილიზებული სახელმწიფოსკენ, გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ, და ვფიქრობთ ეხლაც გავდივართ ამ გზას, უერთდებით მათ და სრულიად მხარს უჭერთ აბსოლუტურად იმ, რომელიც ფიქრობთ ამ კონგრესზე მიღებული ნებისმიერი აქტი, გადაწყვეტილება უნდა იყოს ნებისმიერი ხელისუფლებისთვის სავალდებულო აღსასრულებელი, და უნდა ისჯებოდეს მისი აღსრულებაზე ხელშეშლა, უნდა ისჯებოდეს სისხლის სამართლის კოდექსით. ვინაიდან ეს არის მეცნიერთა და საზოგადო მოღვაწეთა კონგრესი,
ვინაიდან ისინი ცივილიზებული სახელმწიფო ინტერესებისა და ადამიანის უფლებებზე საუბრობენ, აქცენტი, ძირითადი აქცენტი აქვს სახელმწიფო ინტერესებზე, მხოლოდ ამ ინტერესების გათვალისწინებით უნდა მოდიოდეს და მიდიოდნენ ხელისუფლებები ამ ქვეყანაში. მადლობთ ყურადღებისთვის. Монастырь нам крыша да мобиса да чему хочется хати сам из да ну верится чему ты верится вам уже хати студент не знает да там так да мами что там да пишет да
დადროულად გამოდა. კიდე დავეთქვი. ისე მიბძანდი. ერთი თვითონ შეგვიძლია ვაჟინა Thank you.